საბერძნეთი ქართული კულტურის დღეებს ორი კვირის განმავლობაში მასპინძლობდა. სალონიკის მერიის თეატრში და ათენის კავკასიის განათლებისა და კულტურის ცენტრში ბათუმელი 14 წლის პოეტის ნიკა ნიკოლოზ ბუტკარაძის შემოქმედებითი საღამო გამართა. ღონისძიებას უძღვებოდა პოეტი ბელა ქებურია, რომელიც ნიკას წიგნების რედაქტორი და პირველი შემფასებელია. ნიკა ბუტკარაძის საღამოს ინიციატორი და ორგანიზატორი იყო ირინა სურმანიძე. ქართული კულტურის დღეების ფარგლებში ასევე გამართა ხელოვნების საერთაშორისო ფესტივალის მემკვიდრეობის ფილმების ჩვენება. წარმოდგენილი იყო გოდერძი შარაშიას ფილმი წერილი და ახალგაზრდა რეჟისორის თინათინ ბეკოშვილის სადიპლომო ფილმი მე ვარ გოდერძი ჩოხელი. ფესტივალის დამფუძნებელმა ბატონმა მათი ტაგიძემ ქართული კულტურისა და ხელოვნების პოპულარიზაციაში შეტანილი წვლილისათვის დააჯილდოვა საღამოს ორგანიზატორი ქალბატონი ირინა სურმანიძე, თესალონიკის საზოგადოება საქართველოს ხელმძღვანელი ელგუჯა მინაძე, ათენის კავკასიის განათლებისა და კულტურის ცენტრის ხელმძღვანელი ბატონი ავთანდილ მიქაბერიძე, მწერალი შორენა შენგელია.